ჯერ 20 საუკუნის პროექტი. იყავთ ძლიერი და განათლებული საქართველოს სიმბოლო. მონასტერი მე-6 საუკუნეში დაუარსებია ასურელ მამათაგან ერთ-ერთს, ზენონს, რომლის წმინდა ნაწილებიც აქვე განისვენებს. იყალთოს სამონასტრო კომპლექსიდან შემორჩენილია სხვადასხვა საუკუნეში აგებული სამი ეკლესია. სამება, ფერისცვალების ღვთაება და ყოვლადწმინდა. აქვე ყოფილა იყალთოს აკადემია, ქართული კულტურისა და განათლების მნიშვნელოვანი კერა, რომელიც მე-12 საუკუნეში არსენ იყალთოელს დაუარსებია. ერთ-ერთი გადმოცემის თანახმად, აქ სწავლობდა და მოღვაწეობდა შოთა რუსთაველი. პირველ ყოვლისა ჯერ 20 ინიციატივით აქ არქეოლოგიური კვლევები უნდა ჩატარდეს, რადგან მონასტრის მთელი ტერიტორია ჯერ კიდევ უამრავ საიდუმლოს ინახავს. არქეოლოგიური შესწავლა დადებს იმ მასალას, რომელზედაც მოხდება ამ პროექტის წარმატებული განხორციელება. ამისთვის ვუხდით მადლობას ჯეოსელის კომპანიას თავის აბონენტებთან ერთად. აქ ყველაფერი არ დგება. ჯეოსელი.